2022 წელი მიხელ სააკაშვილის პატიმრობიდან გათავისუფლების წელი იქნება. ასეთი გზავნილი ჩევიდნენ მესამე პრეზიდენტის ადვოკატები რუსთავის ციხეში. ეს ამ წელს ინტერესების დამცველების პირველი ვიზიტია სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში. ადვოკატების მსგავსად ნაციონალურ მოძრაობასაც შეერა, რომ უახლოეს მომავალში საერთაშორისო წნეხი გაიზრდება და საზოგადოებაც აქტიური გახდება. რუსთავიდან ახალი წლის მოლოდინებით გუგა დვალიშვილი გვიერთდება. Gura, მეხუთე დღე არის, რაც ქვეყნის მესამე პრეზიდენტი გადმოიყვანეს კვლავ რუსთავის ნომერ 12 პენდენციურ დაწესებულებაში, როგორც აღნიშნე, დღეს 2022 წელს პირველი შეხვედრა იმართება ახლა მის ინტერესთა დამცველებთან ერთად. შესვლამდე მათ ხაზი გაუსვეს, რომ მიხელ სააკაშვილთან რუსთავის საჯარო აღსრულების დაწესებულებაში კვლავ არ ეძლევათ მათ, რომ მესამე პრეზიდენტთან ჰქონდეს თავისუფალი კომუნიკაცია. ეს ეხება იმ ფანჯარას, რომელიც ყოფს ქვეყნის მესამე პრეზიდენტს და ასევე მის ინტერესთა დამცველებს. Ადრე ჩვენ გვახსოვს, რომ მათ ჰქონდათ საშუალება გადაეწოდათ ერთმანეთისთვის წერილები და ესე კომუნიკაცია შეენარჩუნებინათ ანონიმურად, იმისთვის რომ არ მოესმინა მესამე პირს. თუმცა დღეს კვლავ დადგა ეს პრობლემა. ინტერესთა დამცველები ამბობენ, რომ ისინი მიმართავენ იურისტთა ასოციაციას იმისთვის, რომ ჩაერთონ ამ საკითხში, რომ აღმოიფქვას ეს პრობლემა. სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურში მიმდინარეობს გამოძიება მიხეილ სააკაშვილის მიმართ განხორციელებული წამების ფაქტის ირგვლივ და ამ საქმეზე მიხეილ სააკაშვილის უფლებების უზრუნველსაყოფად ის უნდა იქნეს დაზარალებულად ცნობილი და ამავე დროს უნდა მიეცეს შეფასება იმ დანაშაულებრივ ქმედებებს და იმ პირთა ქმედებებს, ვინც მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ განახორციელა საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული ქმედებები. ყველა ფანჯარა არის ამოხოლილი, ყველანაირი საშუალება, რომ ჩვენ წერილობით კომუნიკაცია გქონდეს პრეზიდენტთან, არის მომსპარი. ერთადერთი გზა, რომ გავაგებინოთ ერთმანეთს და გავწვალოთ აზრები, არის ხმამაღლა და გამოთქმით საუბარი, რათა იმ ადამიანებმა, ვინც ამას უსმენენ, სუსის ოფისში ჩაბუდებულმა ბიუროკრატებმა კარგად გაიგონ, რას ამბობთ. ცხადია, ეს საკითხი ძალიან მწვავეა. Da chuen aseve utkhovt advokat asotsiatsias, rom am sakitetan dakavshirebit gaguli kmedebebi danakhorciobta, rogorc rom gamoekhmoro sam problemas, da aseve bunebrivia tsikhis administratsias pendentsur samsakhurs manam sanam tsoleba ar mokordeba, mudmivat shevakhsenebt, rom isini ar ugoven fundamentul uklebas chueni datsvlash qopisas da advokatis profesiul uklebebs. დღეს ასევე რუსთავის ნომერ 12 პენდენციურ დაწესებულებაში ჩვენ ველოდებით გიორგი მშვენიერაძეს, ის ადვოკატის სტატუსით უნდა შევიდეს მიხეილ სააკაშვილთან. ჯერ კიდევ ქვეყნის მესამე პრეზიდენტმა საკუთარი მოთხოვნით ის დაიბარა გორის სამხედრო ჰოსპიტალში, თუმცა ეტაპირებამდე ორი დღით ადრე მას არ მიეცა საშუალება, რომ მოენახულებინა მიხეილ სააკაშვილი. ამიტომაც მათ შორის პირველი შეხვედრა დღეს გაიმართება რუსთავის ნომერ 12 პენდენციურ დაწესებულებაში. ასევე ჩვენ ველოდებით დღის მეორე ნახევარში ხატია დეკანოვიძესაც, რომელიც უნდა მოვიდეს და მოინახულოს ასევე ქვეყნის მესამე პრეზიდენტი.